საერთაშორისო მნიშვნელობის პალიასტომის ტბაკუდება ამ დასკვნამდე მივიდნენ გარემოს დამცველი ექსპერტები. უკანასკნელი ასწლეულის განმავლობაში ტბა გამლაშდა თევზების ენდემური სახეობებიდან მხოლოდ მესამედი შემორჩა, სიღრმე კი განახევრდა. ადგილობრივ მოსახლეობას ტბის ბეწთან ერთად დაჭაობებისგან წარმოქმნილი სპეციფიური სუნიც აწუხებს. ისინი აცხადებენ, რომ წყალსატევის დეგრადაციას ხელი იმ ადამიანებმა შეუწყოს, ვისაც მისი დაცვა ევალებოდა. Paleostomistvis ekologiuri mdgomareoba rom uaresobiskan sheitvala 30 tsliani gamotsvilebits mkone bebaduri Georgiyani shevirtheuzis raodenobis mkvetri klebit artis. Rogorc isixserebs jer kidev 10 tslis tin metevzeebit baze imden tevsin jerden rom gaqidva uchirda. Ro dagrden baze som miliardobit igo tevzishit bisege ramdezol ga guchrian matnia rom verameigen tevz. A imdeni tevzi igo. Ბაზერონ ბუნებრივი კანონზომიერება დაირღვა რიგითმა ფოთელებმა ციციანდა გარემოს დამცველ სტრუქტურებს დახმარებას თხოვენ. ფოჩი შიშობენ, რომ გამორიცხული არ არის პალიასტომა სერიოზული პრობლემები მოსახლეობასაც შეუქმნას. საქართველოს ეყობა იმდენი თეთრი იქნება აქ. სიზუბდავეს იქნება ბავშვების დაისვენებენ, გასვენების პუნქტები მოაწყო, ჩემ ბატონო კი იყოს ფულიანი იყოს ეს თევზაობა. კი, გადაგიხდით მე 5 ლარია, 3 ლარია, წავალ თევზდები ჯერმე. Paleostomistvis ekologiur problemebze saubrobs Kolkhetis eronuli parkis direktori Zurab Jibladze. Tvis gadagvarebis mizezat is svadasva faktors sasakhelebs, mat choris umtavresi gasuli saukunis 20-an tslebshi gachrili arkhia, romelis paleostom shazvas danakavshirebs. Khelonuri arkhi industrializatsiis periodchi fotis datformisgan dasasavad gaiqvanis. Gamodinare akidan ro paleostomi gamlashta, sheitsvala ichthyofaunats da es 19 თევზის სახეობა, რომელიც იყო მტკნარი წყლის, საერთოდ ნელა გადაშენდა ეს თევზი მტკნარი წყლის და შემორჩა მხოლოდ მლაშე წყლის და ზღვის წყლის თევზი პალიასტომში. გარემოს დამცველები პალიასტომის გადარჩენის ერთადერთ ცალ სხვასთან დამოკავშირებელი ხელოვნური არხის გაუქმებას მიიჩნევენ. პირველ რიგში უნდა გაკეთდეთ ეს ის გეგმები, რაც არის დადებული თვითონ მართვის გეგმაში კოლხეთის ეროვნული პარკის ეს ერთი. მეორე, ნათხარების პრობლემა არის მოსაწესრიგებელი, ანუ ბოლომდე უნდა იყოს ამოწმენდილი. უნდა დაიხუროს, ასე ვთქვათ, ბოლომდე შლუზის სხვაში გამავალი, რომ რაღაცნაირად შევაჩეროთ დამლაშება ტბის. Paleostomis tba Kolkhetis eronuli parkis natilia. Parks Ramsaris saertashorso konvencia itsovs. Kampinoarebis droindeli unikaluri ekosistema Kolkhetis dablobis garda planetis kholot ert adgilzia shenarchunebuli.